Rusetis mi-a răut genul iar via mimosulet gamotul i-a ajutat jarts de bătii urbanist politico se birom la bicea gustos somișem de strulet zapiris pe opoziția zeudan. Așa magali te delene xostari aclarom rusul avia companiebs fizicuri angarish zora bitet cine am de gomit temucreba rus turistebs miesal me bude da moscovtan uizom mimosulis economicul siketeze sau probda. Revan pochoagi am bute. Საქართველომ რომ რუსეთს პირდაპირი რეისების განხორციელებაზე უარი უნდა უთხრას ეს ოპოზიციონერმა ქალებმა დღეს პარლამენტიდან თქვეს. ოპოზიციაში დარწმუნებულები არიან რომ საქართველომ კრემლისგან საჩუქარი არ უნდა მიიღოს. ფიქრობენ რომ კრემლის ჩანაფიქრის გამო საქართველოს საერთაშორისო თანამეგობრობისგან იზოლაციაში ექცევა, ქვეყანაში კი რუსული გავლენები ძლიერდება. Îm fonze rădăcina rusetei a forțelor, sisiz pral oms, Ucrainei suverenității în amdec. Rădăcina rusetei adlierebs, ocupațias da dgams anexis genabijebs tavroba იღებს კრემლისგან ყალებში საჩუქარს და ამით აშორებს საქართველოს ევროპულ მომავალს. ხელს ვაწერთ და უერთდებით მოთხოვნას, რომ შეწყდეს, გაუქმდეს ზუსტად და აიგრძალოს საქართველოს მხრიდან ავია მიმოსვლა. ხალები რა შუაში აქ? Marto kherebi ro namdgariqnen tkhvat, marto shaugrebnebi amdad moetkhovat es. Როგორც ჩანს, გირჩი პარლამენტარ ქალთა პათოსს არ იზიარებენ. Აქ დარწმუნებულები არიან, რომ რუსეთისთვის ცის ჩაკეტვის ნაცვლად ხელისუფლება მიმაზე უნდა იზრუნოს, რომ საზოგადოებას აუხსნას, რატომ არ ღირს რუსეთთან კავშირის განახლება და რამე აქვს ჩრდილოელ მეზობელ სანაცვლოდ. Ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქართველ ხალხს აუხსნათ ის რისკები, რომელიც გამომდინარეობს ასეთი ტიპის თვითონ მეგობრული ჟესტებისგან, რომ სინამდვილეში ეს არის ყველი სათაგურში და რა ვიცი, მე მგონი ყველა ადამიანის გადასაწყვეტია ყველს მოიპარავს თუ არა ამ სათაგურიდან. Ჩვენი ამოცანა არის არა ის, რომ სათაგური დაუმალოთ, არამედ ამოცანა ის არის, რომ ადამიანებს უთხრათ, რომ ეს საფრთხეა. Ვიდრე ოპოზიცია ეძებს გზებს, როგორ უთხრას ქვეყანამ კრემლს საჩუქარზე უარი, მანამდე ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენი ქვეყნის მიმართ ისევ მოწოდებებით გამოდის. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი კრემლის გადაწყვეტილებით შეშფოთებულია და საქართველოს რუსეთისგან დისტანცირებას ურჩევს. Tu rusetsa da sakartvelos shoris pirdapiri frena daiqeba is shemashpotebeli ikneba aramkholot shertebuli shtatebisa da dasavletis sva kveqnebistvis aramed asave kompaniebistvis romlebits shesadzloa sakartvelos aeroportebshi sakmianoben tu isini emsakhurebian sahaero khomaldebs romlebits importsa da eksportze da asave sva sakitkhebshi arian chartulebi mteli dasavluri sazogadoeba dashorda rusetis federatsias da migvachnia rom akhla rusettan urtiertobis gaaktivrebis dro ar aris. Საპარლამენტო უმრავლესობა ოპონენტების პასუხს არც უშორეული წარსული დანიშნულებს. Ეს იმ დროს ხდებოდა, როცა ამერიკის საელჩო და მეგობარი ქვეყნები რუსეთს საქართველოს მიმართ დაწესებული შეზღუდვების მოხსნისკენ მოუწოდებდნენ. ამიტომ მართველი ძალა მიიჩნევს, რომ პირდაპირ რეისებთან დაკავშირებული ხმაური სხვა არაფერია თუ არა სპეკულაცია. ის რაც შეიძლება თურქეთისთვის, ის რაც შეიძლება სომხეთისთვის, ის რაც შეიძლება აზერბაიჯანისთვის, ის რაც შეიძლება ისრაელისთვის და ასე შემდეგ, რატომ შეიძლება დარტყმის საფუძველი გახდეს საქართველოს წინააღმდეგ და რატომ არ შეიძლება საქართველოსთვის? Რუსეთს საქართველოს შორის პირდაპირი ფრენები არსებობდა 2008, 9, 10, 11 და შემდგომ წლებში. საფრთხე რომ ყოფილიყო, ეს საფრთხე ხო მაშინ გამოვლინდებოდა პირველ რიგში. 30 წელია უკვე გასული, რატომ არ ხდება იმ ქვეყნებთან, რომლებსაც ეწოდებათ აღიარებული არიან პარტნიორებად, თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის შემოღება, რატომ არ ხდება პირდაპირი ფრენების შემოღება და რატომ არ მარტივდება სავიზო რეჟიმი? Რომ არ ყოფილიყო შეწყვეტილი ეს ფრენები და ყოფილიყო ეს ფრენები, რა თქმა უნდა, ისევე როგორც სახმელეთო მიმოსვლა არ შეწყდა, იცით იყო ამის მოთხოვნა, ისე როგორც ვიზა არ დაწეს და იცით იყო ამის მოთხოვნა, ასევე თავის დროზე არ შეწყდებოდა საქართველოს მხრიდან ფრენები. Არავის არ უთქვამს დღემდე, მათ შორის არც უცხოეთიდან, რომ რომელიმე სანქცია ერღვება. ეს არის ფაქტი. Georgian Airways კი მოსკოვის მიმართულებით პირველი რეისის შესასრულებლად ემზადება. ფრენა შაბათ შედგება და ბილეთების გაყიდვაც დაიწყო. ეს ყველაფერი კი საზოგადოების ერთი ნაწილის პროტესტის ფონზე. ორ დღეში საპროტესტო აქციისთვის ემზადება დროა და მისი ლიდერი ელენე ხოშტარია, რომელიც არც თუ შორეულ წარსულში ამბობდა იმას, რასაც ალბათ ჟურნალისტის კომენტარი ნაკლებად სჭირდება. Ჩვენი მხრიდან გახსნილია სავიზო რეჟიმი, ჩვენ მივესალმებით მხოლოდ რუს ტურისტებს. ბიზნეს არანაირი პრობლემა არ შექმნია და ციფრებს რო შეხედოთ, მინდა გითხრათ, რომ გაიზარდა კიდევაც ვაჭრობა რუსეთსა და საქართველოს. კი, და ამ სხვილი ბრუნვაა. ჩვენ ვართ გახსნილები რუსეთთან ურთიერთობისთვის, ჩვენ პირიქით არანაირი პრობლემა არა გვაქვს. ესეც Georgian Airways-ის პასუხი ავიაკომპანიის წინააღმდეგ მიმართულ აქციაზე.
Georgian Airways și avia companie romlis დამფუძნებლები და თანამშრომლები ახდენდნენ აფხაზეთის ომის დროს ცეცხლმოკიდებული სოხუმიდან ბავშვების, ქალების მოხუცებისა და დაჭერლების ევაკუაციას და გარდაცვლილი მებრძოლების გადმოყვანას საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად. Ბევრი მათგანი შეეწირა ამ საქმეს, ამიტომ უნამუსობა, უტიფრობა და უსამართლობაა, როდესაც ქვეყნის მოღალატეს უწოდებენ ხალხს, რომლებსაც საომარ ოპერაციებში მონაწილეობისთვის და იქ გამოჩენილი თავდადებისთვის სახელმწიფო ჯილდოები აქვთ მიღებული. Სამარცხვინოა, როცა ჩვენს კომპანიას ვინმე უბედავს მოღალატის დაძახებას. Მოუწოდებთ პოლიტიკას მიტმასნელ და ორ გროშზე დაგეში ლავაზაკებს, ჩვენ მტრის არტილერიას, ტანკებსა და სამხედრო თვითმფრინავებს არ შეუშინებივართ და მით უმეტეს ვერ შეგვაშინებენ თქვენისთანა კომიკური არარაობები. Ავიაკომპანიის წინააღმდეგ არც კი გაიფიქროთ რაიმე პროვოკაცია, თორემ მიიღებთ კანონით გათვალისწინებულ უმკაცრეს პასუხს. Vidre Georgian Airways și Moscovis mimartulebit gaprindeba, manabde Rusetidan Tbilisis reisi unda moprindes. Azimut Airlines-is bordi Tbilisis saertashorisu aeroportchi paraskevs dajdeba.